გამარჯობა, დღეს 4 სექტემბერია და გუშინდელი დღის ნაცვლად, თუმცა სწორედ იმ დროს, როდესაც უნდა გავიდეს პოლიტიკური რუკა, პოლიტიკური ток-შოუ პირდაპირ ეთერში, 19 საათზე ჩვენ კვლავ გიბრუნდებით. საინტერესო თემებით, საინტერესო სტუმრებით და შევეცდებით ყველა იმ კითხვაზე, რაც მაყურებელს საინტერესებს, მიიღოთ პასუხები. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკს, შემოგთავაზებთ გადაცემაში მოწვეულ სტუმარს, ბატონ მერაბ კვიცარიძეს, ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ავტოქარხნის ოლქში, ქუთაისის საპატიო მოქალაქე. გამარჯობათ ბატონო მერაბ, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ახართ და მე იმედი მაქვს რომ გულწრფელი იქნებით დღეს ჩვენს კითხვებთან დაკავშირებით, რომელიც ძირითადად თქვენს სამუშაოს სწორედ როგორც ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი უპასუხებთ. ბატონო მერაბ, როგორია წინა საარჩევნოთ თქვენი როგორც მოქმედი ამ წუთას პიროვნების მოსაზრება, განწყობა და რამდენად ახერხებთ თქვენ კვლავ ისე აქტიურ რეჟიმში შეხვდეთ თქვენს მოსახლეობას, როგორც ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში ამას ახერხებით? მოგესალმებით, გააბატონინო, ჩემთვის დიდი პატივია ტელეკომპანია რიონში მოსვლა. გიგოცავთ, პოლიტიკური რუკა, ასე ქვია ჩვენს გადაცემას, ამ გადაცემაში თქვენს პირად მონაწილეობას და მივესალმები ქუთათურ მაყურებელს, არამარტო ქუთათურ მაყურებელს, მაყურებელს მთელი საქართველოს მასშტაბით და შეერხება თქვენს წინადადებას იმის შესახებ, რომ მე დღეს გულწრფელი ვიყო, გულწრფელი ვარ ყოველთვის, გულწრფელი ვიყავი დღის გადაცემაში, გულწრფელი ვიყავი ჩვენი შვადღის გადაცემაში, რომელიც მიყავდან თქვენ და პოლიტიკური რუკაშიც გულწრფელი ვიქნები, ასე რომ ვთქვათ. იძლევა პოლიტიკური თემები დღეს გულწრფელობის საშუალებას საქართველოს სივრცეში? რა თქმა უნდა, იძლევა და გულწრფელი იყო, კაცი ჯერ გულსავსე უნდა იყო და ამას ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს და მინდა გითხრათ, რომ რადგან პოლიტიკური ახლა მომივიდა უბრალოდ აზრით თავში, რადგან პოლიტიკური რუკა ქვია თქვენს ასეთ პოლიტიკურ გადაცემას, ალბათ მე გადაცემის პერიოდში მომიწევს დავასახელო გზედიც, პოლიტიკური გზედიც ჩემთვის, პოლიტიკური განედიც და რა თქმა უნდა მერიდიანიც, რადგან რუკობრივი თვალსაზრისით გვიწევს ჩვენ საუბარი. რაც შეეხება ან გულწრფელობის ხარისხს და რა არის ჩემთვის წინა საარჩევნო სიტუაცია, მოგახსენებათ, რომ მე გახდავართ ავტოქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი და მინდა გითხრათ, რომ საარჩევნო პერიოდში, როდესაც არჩევნები გახდათ ჩვენი თვითმართველობის საკრებულოში, არ დამიტოვებია არც ერთი ოჯახი, რომელთანაც პირადად არ მივსულ ვარ. ძალიან სერიოზული და ხმამაღალი განცხადება მინდა გავაკეთო პირდაპირი ეთერით, გამარჯვების მეორე დღიდან დღემდე, თუ საზღვარგარეთ არ ვიყავი, რა თქმა უნდა, და ამ დეტალებზეც ორიოდე სიტყვას მოვახერხებ იმ ნახევარსაათში, რომლის ფორმატიც ჩვენი გადაცემა გახლავთ, რომ რაღაც მოვახერხო თქმა ამ კუთხით, მინდა გითხრათ, რომ ერთი დღე არ გამიცდენია ჩემ ამ მომრჩეველთან ურთიერთობის გარეშე. ასე რომ ვთქვათ, პირდაპირ გეტყვით, ამ არჩევნების შემდეგ ყოველ დღე საარჩევნო რეჟიმში გახლავართ. ანუ ამის მიზანი რა იყო ჩვენთვის? ჩემთვის საარჩევნო რეჟიმში ყოფნა უცხო და არაკაგი არ გახლავთ. ანუ ეს იმდენად ბუნებრივია ყოველდღიური კომუნიკაცია ადამიანებთან, იმდენად ბუნებრივია მათი პრობლემების მოწმენა, გულთან მიტანა, აი გულწრფელობას გულთან მიტანა ჭირდება. ანუ ჩვენ გულის და ადამიანური განცდების წინაშე ვართ დღეს და ყოველთვის და სწორედ ამას ვილაპარაკებ მე როგორც პოლიტიკოსი და ეს იქნება ნაწილი იმ სიტუაციისა, რომელიც ჩემი როგორც პოლიტიკოსის პოლიტიკაში მოსვლის გამართლების საწინდარი იქნება. აი სწორედ ამიტომაც პირდაპირ მინდა გითხრათ, ჩემთვის პოლიტიკურ სიტუაციაში არახალი და ბუნებრივია პოლიტიკურ სიტუაციაში ყოველდღიურ რეჟიმში ყოფნა. ამიტომ მე საარჩევნო მომზადება როგორც პოლიტიკოს და მაჟორიტარ დეპუტატს პრაქტიკულად არ ჭირდება. ამაზე მომზადებული ვარ 2 წელი და ზუსტად 6 თვე. თავი შეაყვარო როგორც პოლიტიკოსმა ამ მომრჩეველს, უფრო სწორედ ნდობა დაიმსახურო მათი, უფრო რთულია თუ როგორც ექიმა? მოდი პარალელები რომ გავაკეთოთ. თავი რომ შეაყვარო, მოდი ექიმობას დავანებოთ, ექიმობას დავანებოთ პირობითად ჭყალებში, რა თქმა უნდა, თავი
იმაზე მეტი გამიკეთებია, იცით თქვენ, რაც მე ამომჩევებს არ შევპირები ვარ. სწორედ ეს არის მოულოდნელი დამოკიდებულება იმ სიტუაციისა და სწორედ მოულოდნელი დაკმაყოფილება, რომელიც ადამიანებს უნდა გაუჩინო და ამისთვის აუცილებელი პირობა ერთია. უნდა შეაფასო ადამიანს რა ჭირდება. რა დაპირებები გაეცით, სანამ ეს თქვენი არჩევნების პროცესი მიმდინარეობდა თუ გავს? პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ მინდა დავასახელო მაშინ პოლიტიკურ რუკაზე გრძედი და განედი იცით, რასაც ნიშნავს, ჩემთვის იცით, რომ ქუთაისი ბევრგანაც ნიშნავს. მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ დავიბადე ქუთაისში, ხშირად მითქვია თქვენი ეთერიდან, რომ ასჯერ რომ დავიბადო, ასივე ჯერ ქუთაისში ვიცხოვრებ და ექიმი ვიქნ მითქო, დანარჩენს არ გავაგზავნებ, გაგეღიმათ უკვე და იცით, რომ რესპონსაც ვაპირებ, იმიტომ რომ ეს პოლიტიკურ თემებს, რა თქმა უნდა, ცდება, მაგრამ ჩემთვის ოჯახი და ის დამოკიდებულება ადამიანებს შორის, როგორც ექიმის უკვე მეხმარება ეს პროფესია ამ სიტუაციაში, ამას ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს. დაუპირდის, რასაც ზოგადად სქემატურად დაპირება ნიშნავს ქართული ოცნებისგან გამომდინარე ჩვენი ერთიანი სიტუაცია და მთავარი გამოხდა ადამიანებს დაუპირდი იმას, რომ მე მათ არ მოუწინდებოდი არცეთი წუთით. ამ უკვირთ დღეს ყველას უკვირდათ, აი პირველად უკვირდათ ადამიანებს ავტოკახლის მაჟორიტარულ ბლოკში, მე რატო დავდივარ ყოველ დღე ამოჩელოთ. ანუ შეიძლება ვიღაცას გაუკვირდეს, მე რა პიცარიძე ზენმეც ხო არ ამბობს, არაფერს არ ამბობ. ქრონოლოგიურად არსებობს ელექტრონულ Facebook-ზე და ელექტრონულ მედიაში ყოველდღიური ჩემი კომუნიკაცია ადამიანებთან, ყოველდღიურად სხვადასხვა ტანსაცმელით ვარ, რა თქმა უნდა, და ცოტა ხუმრობაც უნდა თქვა, ჩემი ზომა ტანსაცმელი ცოტა ზნეგისაშვებია, იმიტომ რომ ხოხტებით, რა კუთხით ვამბობ და ესეც ალბათ არსებითი მნიშვნელობა, რატო პირველი არის, რომ მათ პრობლემებს ადგილზე ვეცნობი, მეორე სავარდებულ რეჟიმში სამსახურის დამთავრების შემდეგ. ყოველთვის 6 საათი შემდეგ მე დაახლოებით 9 საათამდე უბანში ვარ და ყველა სახლის კარები გამიღია. ყველა ადამიანთან კომუნიკაცია მქონია და პირადად ჩემი ძალებით, ჩემი სამეგობროს დახმარებით, ქალაქის მერთან და თვითმმართველობასთან, მერიასთან პირადი ურთიერთობით, გუბერნიასთან პირადი ურთიერთობით და ძალიან ბევრი საკითხი გადამიწყვეტია. აი სწორედ ეს არის და ადამიანებს ადრე უკვირდა, რომ კარებზე ვაკაკუნებდი. მე უკვე კარებზე აღარ ვაკაკუნებ. ესაა ჩემი გამარჯობა. თავისუფლად ჩემი ძღია, ჩემს მაჟორიტარულ ბლოკში, რა თქმა უნდა, წესიერების ფარგლებში, ნებისმიერი მოსახლის კარი შევაღო და მათი ამბავი კიდევ უსვამ ხაზს. გულთანე მივიტანო. და როდესაც საარჩევნო. თუმცა მხოლოდ გულთან მიტანას ხო არ? მივდივარ იქამდე, როდესაც მე საქმესაც უკეთებ. და ამ საქმეების ნაწილს უსებ ჩამოვთქვი, იმიტომ რომ ნახევარსაათიანი თქვენი გადაცემა ამას არ ეყოფა. რა პირველი რა ხდება ის, რომ პირველი სიტყვა, რომელიც მე ხარებოვას ქუჩაზე ეკლესიასა შევპირდი ხალხს, რომ პირველ ღამეს სწორედ ვეფხისტყაოსნის ქუჩაზე გავათენებდი და ამაშიც გამიმართლა. ვიცი, ჩემი დამოკიდებულება რუსთაველთან დაკავშირებით. ვეფხისტყაოსნის ქუჩა მთელ საქართველოში, რუსთაველის ქუჩა ბევრია, მანდამაიჩ მაჟორიტარული ბლოკშია და პირველი ღამე მე იმ ქუჩაზე გავათენე და სწორედ ეკლესიასთან დავდევი ადამიანებთან პირობა, რომ არასდროს არ მივატოვებდი. და ისიც უთხარი, რომ ჩემი ოჯახი, დედა, მამა მახთა პირველ პრეზენტაციაზე
და უთხარიო ყველა ის საკითხები, რომელიც როგორც მაჟორიტარმა დეპუტატმა თვითმართველობის კუთხით უნდა მივიტანო მერიაში და ასე შემდეგ, საკუთარ სახლში ვატარებ და საკუთარი სახლის გავლის მერე მივდივარ თვითმართველობაში, რომ საკითხების გადაწყვეტაში აქტიური მონაწილეობა მივიღო. პირველი რა, სწორად მიტანა თავის დროზე საკითხების. მეორე რა არის, ამ საკითხებში სწორი ჩართვა და კონტროლი რამდენად კეთდება. აი პირადად შემიძლია გითხრათ და ხმამაღამი და ვთქვა, უკვე 172 ახალგაზრდამ 5 ჯერ ჩემი და ჩემი სამეგობროს დაფინანსებით გადაკვეთა თურქეთის საზღვარი. და თურქეთში სულიად უსასყიდლოდ პირველი 12 კაციანი გუნდი, მეორე 32 კაციანი გუნდი, მესამეთ სპექტაკლი ვაჩვენეთ იცით 37 საჯარო სკოლის თეატრალურ ფესტივალზე შოპირდი წავიყვანეთ, მეოთხეთ კიდევ ფერმუთერთა გუნდი ყავდა წაყვანილი საკმაოდ სერიოზული ბავშვები, რომლებთანაც გარდა იმისა, რომ მე ადამიანური ურთიერთობა გამაჩნდა, მამობრივი ურთიერთობის განცდა გამიჩნდა იმდენად, რომ აი როგორც ერთი ყველასთან იმნაირი კომუნიკაცია მქონდა. აი ეს ვიცი, ჩვენ გავაკეთეთ, ამას საინტერესო გადაცემა. ეს არის ერთ-ერთი ნაწილი ადამიანებთან ურთიერთობის. რა ვიცი, ამბობს, მშობლები ყავს, ბებია ყავს, ბაბუა ყავს, ოჯახური ურთიერთობები იმადება. მე მაგალითად საღამოს ქონია კომუნიკაცია მომშივებია და მივსოვარ სკოლაში და სკოლის დარაჯთან ერთად საკუთარი ხელით კიტრის, პამიდორის საგანთა გამიკეთებია, პური როგორც ოჯახის შვილები და მასთან ერთად საჭმელი მიმირთმევია, ადამიანებთან თავი გამიტოვებია და ასე შემდეგ. ამას ძალიან არსებით სწორედ ამ დროს. აი მე ვხედავ მზის ვარიანტი არის, გახსოვთ მაღაზიის დარაჯთან ურთიერთობა აქ ახალგაზრდა ყმაწვის ნოდარდუმბაძის თემას ვიხსენებ. აი სწორედ აქ იბადება ის პრობლემები, რომელსაც მოსახლეობა მეუბნება. აი მაგალითად იმ დროს პატარა ბავშვისთვის ადგილზე დახმარება გამიწევია, 11 სტიპენდიას ვაკეთებ ობლებისთვის, გამიკეთებია ზურაბ გორგიგაძის ბიბლიოთეკა 37 სკოლაში აქტიური მონაწილეობა მიგვიღია, ასევე გენეალოგიური კაბინეტი გავაკეთეთ, ძალიან ბევრი სერიოზული აქტივობებია. ამას აქ თან რა მინდა გითხრათ, ნინო იცი? ზიგი, ადამიან, ყველა ადამიანს მინდა რაღაცნაირად შევერხო. ეს სწორედ ესაა უფასო პულის აქციაც. შეიძლება ადამიანთან კომუნიკაცია ვერ ქონდეს, მაგრამ ვიღაცა უფასო პულის აქციაც ხდებით ხოლმე. მე მახსოვს ეს აქციაც, უნდა კითხოთ, ახლა ორ კითხვას დაგისვამთ ერთად თქვენ ისაუბრეთ. ეკონომიკური მდგომარეობა როგორია თქვენ სამაჟორიტარო ოლქში, იქ სადაც თქვენ ყველა ოჯახში შეგიძლიათ შესვლა, ძალიან სწორად და კარგად შეგიძლიათ შეაფასოთ ეს. და უფასო პურის აქცია, მე ვიცი რომ იყო და ჩვენ გქონდა ამაზე გადაცემაც და საუბარიც მაგ სხვა გადაცემაში, მაგრამ აი ეს ხომ არ იწვევდა თქვათ გაღიზიანებას მოსახლეობაში? არის რაღაც აქციები, რომელმაც შეიძლება ხო რაღაც უკუპროცესები გამოიწვიოს, ჩათვალოს იკეთეს აკეთებ, მაგრამ ცუდად აღიქواس. არც თუ ისე სახარბიელო ეკონომიური მდგომარეობა ზოგადად და განსაკუთრებით ჩვენთან, იცით ახლა თქვენ რაზეც მაქვს მესაუბარი, თუმცა რა სწორედ ეს პურის აქცია გამორჩეული არის იმით, რომ ეს ყველასთვისაა. მე ხმამაღ გავაცხადებ, არც მცხვენია და არც მეშინია, მე ყველას მაჟორიტარი ვარ. არ მაინტერესებს მისი პოლიტიკური შეხედულება. მე ვარ ყველას მაჟორიტარი და პირდაპირ მე ვარ ყველას ექიმი. აი როგორც ვარ ყველას ექიმი, მე გითხარით, რომ ცოტა ხნის წინ ექიმობას გვერდზე გავწევ, ვერაფრით ვერ გავწევ. იმიტომ რომ ყველა არ მეთქვი 100 ჯერ დავიმოდო, 100 ჯერ ექიმი ვიქნებითო. აი ეს არის სწორი და ჩემი აზრით, სწორი დამოკიდებულება ადამიანებთან. მას არა პოლიტიკას, მე მგონი ეს ჭირდება. რა თქმა უნდა, მათ პრობლემები მოაქვს. აი იყოს ვინ მის მომხრეა. თანხმები და ჩვენის თავისუფლება. თავარი რა არის? შეგეძლოთ მოგოდინის დაკმაყოფილება სწორედ აქ არის მთავარი მომენტი, იმიტომ რომ მე რასაც უპირდები მას უსურვებ. ამიტომაცაა უკვე ჩემთვის ავტოქარტის მაჟორიტარულ ბლოკში კარებები ღია დაკაკუნების გარეშე. რა თქმა უნდა ეს ჭყალებში, ამიტომ გვაქვს ჩვენ ამნაირი ურთიერთობა, ამიტომ ახალგაზრდებთან ურთიერთობები, ამიტომ ვაკეთებს სკოლებში რამოდენიმე ლექცია ჩამიტარებია, ამიტომ ავტოქარტის მაჟორიტარულ ბლოკში და არა მარტო ყველა საბავშვო ბაღში უფასო სამედიცინო აქციები გამიკეთებია. ბოლოს და ბოლოს მივედი იქამდე, რომ საკუთარი მანქანა მყავს, შევიძინე მანქანა, რომელშიც არის ეხოსკოპიის აპარატი, კარდიოგრამის აპარატი და ანალიზატორი და გავდივარ პირადად მარტო ჩემ კოლეგების დახმარებით და უფასო გამოკვლევას უკეთებ. მეტიც შემიძლია გითხრათ, აი
ამომრჩევებთან კომუნიკაციის ერთ-ერთი ფორმა. Საერთოდ არა ამომრჩევებთან შეკვეთა საჭირო. ხამე რომ მოდიხარ უმნიდან, თავი უნდა აწიოს ზემოთ და შეხედოთ სას. Და ჩამქვა გამპიონებს, რომ დაინახავ, უნდა ჩაინიშნო, სულ რა გჭირდება თქმა და მეორე დღეს შესაბამისად საკუთს უნდა უთხრა და ჩამქვა გამპიონის ანთებაში პატარამონაწილეობა უნდა მიიღო. Საერთოდ არა მომჭერვთან. Რომ მიდიხარ გზაზე და ხედავ ეგეცოდებული წმის ქცევა, სულ რა უნდა თქმა, შენ თვითონ უნდა მოახერხო ასეთი რაღაცა. აი, მაგალითად რომ იხვან, თქვა ჭირის დღეზე და შეხედავ ეზოში ბაგახია და ისა თვალი უნდა მოავლო და გამიკეთებია, თქვა უნდა შემიძლია თქო და ხუთ წუთში მთიბავები მისულა და ზოგიათ შუმად გამიკეთებია საქმე. არ მინდა რომ თავი შეთება ჩამითვალოთ, მაგრამ მე ვიცი ამ ხნის მენეჯერმა საჭირო დროს ადამიანებს რა საჭირო დახმარება უნდა გაუწია. რა თქმა უნდა, უდიდესი პარტიის წევრმა და დახმარება ქალაქის მერიის, ამჟამად მოვალეობის შემსრულებლის ბატონ დავით ერმეიშვილის და ასე შემდეგ ჩვენი კოლეგების რითი ოპერატიული გადაწყვეტილებების მიღება საჭირო. აი, ოპერატიული გადაწყვეტილებების მიღება მოსახლეობისთვის აუცილებელი პირობა გახდათ, იმიტომ რომ მას შენი იმედი აქვს. Да, хорошо. Я сам мгония, რომ მადლობა არა, ყველამ თავთავისი მოვალეობა უნდა შეასრულოს, ხო? ეს არის მთავარი. Да, აქედან გამომდინარე, რამდენად შემდეგ ვიზრუნებთ ჩვენს მოსახლეობაზე, მოსახლეობას მეტი საშუალება ექნება, რომ ნორმალურ ქალაქში იცხოვროს, დარჩეს ამ ქალაქში და ქალაქის განვითარებასაც მეტი საშუალება ექნება. თუმცა გეტყვით, ბატონო მერაბ, რომ შეიძლება დაიღალა კიდეც მოსახლეობა იმით, რომ სულ ვიღაცის დახმარებას უნდა უყუროს. უფასო პურის აქცია ძალიან კარგია, მაგრამ რა არის საჭირო იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში უფასო პურის აქცია აღარ ჩატარდეს და ადამიანს არ დაჭირდეს ასეთი დახმარება? რა პრობლემა გვაქვს, რომ ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში გვყავს ამდენი გაჭირვებული ადამიანი და ცხოვრება ამდენად გართულდა? პოლიტიკურ რუკაზე არ მინდა პირდაპირ გითხრათ, ახლა ცოტა გეოგრაფიული ტერმინოლოგიით ვიტყვი, მაგას მეორენაირად აზიმუტი ქვია. ანუ ის სიტუაცია, რომელიც ჩვენ თვლის პიროვნულად, აი ეს რა არის, აი უფასო პურის აქცია და მივიდა ერთი ადამიანი და უნდა 15 პური მომეცი. ბიჭო, მე ვთქვი, წაიღე პური შენი არსობისაც, ღომისაკიანა. ბიჭო, გუშინ 2 და დღეს 15, მე რა მოხდა? იქ ცოტა მეტიცა, ზოგმა გავლეგმა შეიძლება გააკეთოს და მას პერმანენტული ხასიათი აქვს, იმკუთხით რომ თქვა ფეში ერთხელ ან ორჯერ როცა ვახერხებ მე ამას საკუთარი დანაზოგით და ჩემი მეგობრების დახმარებით, მაგრამ თავი რა არის? შეხედეთ ერთ-ერთი დახმარების ფორმა რა მოიფიქრე. აი ყოველ დღე, აი ამაში უკვე ექიმობა უნდა მოვწიო ცოტა ახლოს ჩემთან. ყოველ დღე ვიგებ ჩემო მასში საცხობ დახმარებას ვინ სად მიყავს. ცდილობ საღამოს 9 საათის მერე ჩამოვიარო და ისინი ხო დატოვებს კლინიკაში, კლინიკებში მომინახულო. გამოწერის შემდეგ მათი მდგომარეობა ვიკითხო. კლინიკაშივე მოვიწვიო და მე როგორც ექიმი მეხმარება ჩემი პროფესია ამ საქმეში გაკეთებაში, მაგრამ ამას გამოდონდინო ენერგია ჭირდება. პირდაპირ ეთერში ვამბობ, არ დავიღლები. მე ავტოქარხნელების პატიმარი ვარ, წვალებში რა თქმა უნდა 4 წლით, 2 წელი და 6 თვე მოვიხადე. მე მგონი ნებისმიერმა პოლიტიკოსმა გააზრებული და დღეს ეს ნაბიჯი როდის დაიწყო 6 თვე დამჩა. დამჩა, არც შეწყაგებაზე ვაპირებ, ჭაგებში გაცხადების დაწყებას, არც სხვა ნაბიჯის გადადგმას, მე პირადად პირნათლად კეთილსინდისიერების რეჟიმში მინდა ეს ასე რომ ვთქვა, საჟები პირობითად ჭაგებში მოვიხადო და მთავარი გამიდა დავაკეთო. მაჟორიტარის თამასა მინდა ავწიო რაც შეიძლება მაღლა. რატო? მაჟორიტარის ფუნქცია სწორედ ჩემი ასვამო მე პირადად. პირადად ადამიანებთან ურთიერთობა, მაგრამ ამ ადამიანებთან ურთიერთობას პირადად მე ჩემ მოჩვენებთან ძალიან თუწინა და დროს ვამბობ, ყოველი დღე ურთიერთობა დავამატე. იმიტომ რომ შეიძლება ადამიანებთან ურთიერთობა ქონდეს თვეში ერთხელ, კვირაში ერთხელ, მაგრამ ყოველი დღე ურთიერთობა ეს სერიოზული განცხადება და მე ამ განცხადების ამ წუთში არ მწვენია. რატო? ამას უყურებს ჩემი ამომრჩეველი, მე ქუთაისის ერთ-ერთი ოლქის 1/1000-ის ლეგიტიმაციით სარგებლობ დღეს და არც 1/1000-ის მსხვენი ამ წინადადების და არც დანარჩენი 9/1000-ის. იმიტომ რომ
მათ სანათესა უყავთ მეგობრები ყავთ გარდა იმისა რომ ისინი ჩემთან როგორც ექიმთან და კლინიკის ხელმძღვანელთან მოდიან კლინიკაში დასახმარებლად ჩემი კლინიკის ექიმებს კიდე და ყველა სხვა კლინიკის ექიმებს განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა პირდაპირ გეტყვით აი კომუნიკაციის ერთ-ერთი ფორმა აი კოვიდ ვირუსის დროს როდესაც უჭირდა ადამიანებს და მხოლოდ საშვი ქონდა მანქანებს რომ ფიქრის უკმარისობიანი ავამტყოფები 22 ამავდროულად ერთ დღეს საკუთარი მანქანით მოვიყვანე ცხაკაიას ეროვნულ ცენტრში და საკუთარი მანქანით დავაბრუნე სახლებში არა მარტო ათო ქვეყნის მაჟორიტარულ ოქში მცხოვრებით თენი ქუთაისის მასშტაბით სიკეთე უხვადგაცებას აღნიშნავს დროუგაცებას ნიშნავს და ჩემი პირადი ხშირად მიმთქვი ამ სტუდიაში და მთავარი რა არის საჭირო დროს ამ ადამიანებს მოხმარება ჭირდებათ. აუცილებლად, მაგრამ მე თქვენ კითხეთ და ამ კითხვაზე მინდა პასუხი. თქვენი ხედვით, ქვეყანა, რატომ არის ბოლო პერიოდში არა, ბოლო ათეული წლებია უკვე. კარგა ხანია, ხო? მე პირადად როგორც პიროვნება, რაც გავიზარდე, ხედავ რომ ამ ქვეყანაში ძირითადად მოსახლეობას ყოველთვის უჭირს. რატომ უნდა დაჭირდეს ამ ქვეყანას ამდენი წლების განმავლობაში მუდმივად დახმარება? მივიდეთ პოლიტიკურ რუკაში, კიდევ ერთი ტერმინი არსებობს, ჩემოძიფასო, რომელსაც სახელად მერიდიანი ქვია. მერიდიანი ჩემთვის საქართველოა. და რატო? როდესაც მეკითხებიან მე როგორ ვარ საქართველოსავი თავარ, ჩემ ქვეყანა მომისმინეთ. ჩემ ქვეყანაზე უკეთესო მაგრიტყობია. აი რაც მეტი ადამიანი იქნება საქართველოსავით და მის ქვეყანაზე უკეთესო რეაქციებს ამ კითხვის ნაწილია მოწერული იქნება. მეორე რა? შრომა ჭირდება ადამიანებს. აი მე კომუნიკაცია მაქვს ადამიანებთან, ახალგაზრდებთან და მეუნებიან სამსახური მინდა. შეკითხვა რა იცი? რამოდენიმე სამუშაო ადგილი მაქვს? ელექტროშემდგომების მემონტაჟის ბარმენი, ოქროჭა და ასე შემდეგ. არის ასეთ ტიპის სამსახურები, რომელზეც მანდა მაინც მოთხოვნილება ახალგაზრდების არა. დამთავრდა. ახალგაზრდებისაგან არა. რა თქმა უნდა, არ არის ახალგაზრდები, უნდა თავი რა არის? რა ეშველება ქვეყანას? და რა გვიჭირს ჩვენ? ჩვენ ვართ დაწყებული ჩვენი 26 საუკუნეების მეგობრების წყევლით. არ ჩენი იცოდი და წესი გაიგონო. ეს წყევლა უნდა მოიცილო და გეშველება. გეშველება აუცილებლად და მეორე. როცა ადამიანი მიხვდება და ქართველი კაცი განსაკუთრებით, ძალიან თუმცირანდებას ვამბობ. ვინაა სოფელ და ვინაა შალიმანი, ვინაა მარაბდები და ვინაა კუჭატრები, ვინაა ბერბუჭაშვილი და ვინაა ჭავჭავაძე, საქართველოს ეშველება. აი დღეს დამირეკა ერთმა ჩემმა მეგობარმა, დავით შიგაძე იყვეთ ჩვენი ჭადრაკის წვლილი. და დავითს წიგნი გამოდის და ზურაბ ჯავახაძე დამირეკა სიტყვა უნდა დამეწერა და დიახტა დავწერე იქ რომ აი ამ ერთ სათაური გავუკეთე. ცუკცვანგის მასწავლებელი. ცუკცვანგი არის იძულებითი სიტუაცია ჭადრაკში, როცა მოწინააღმდეგე გაკეთებიებს ინსულებს და ჩვენ არ გინდა. დიახ. ანუ იძულებული ხარ. მოგიწიათ ამ ორი წელიწად ნახევარში ასეთი სულების გადადგმა თქვენ? აი თქვენ კითხვას მოვასწარე პასუხი და ვიწყებ უკვე. იმიტომ რომ მე გიცნობ თქვენ ინტერნეტზე და პატისხსენ და ზუსტად ამოვიცანი. აი ჩემი წინანდელი კითხვის არ დამთავრება სპეციალურად არ დამთავრე. სწორედ ამ კითხვის გაგზელება და პირდაპირ შემიძლია გითხრათ და რა იყო ჩემთვის თამარი? პირველი როცა შევედი იმ ოთახში, სადაც ბატონი ნეტაქსენებული დავით შირაძე იყო მწვრთნელი, პირველად მივიყვანა წარიერ დაფასთან. ფიგურები არიდო და შავდა თეთრფერს უყურებდი ბავშვო. ანუ პირველად ჩემცნობიერებაში 5 წლის ბავშვი დაიწყო შავის და თეთრის გარჩევის განცდა. ცოტა მერე მივხვდი სხვა ფერები რო იყო შავს და თეთრის. სკოლაში დავამთავრე, მაგრამ ვეფხის ყავსანზე რომ მივედი და რუსთაველმა თქვა, გვაქვს უთვალავი ფერითაო, მერე უკვე უთვალო ფერებზე დავიწყე აღზრდება და ამიტომ წავიდე ღმერთისკენ შოთასეული განცდით. ანუ ეს ყველაფერი ერთ-ერთი აუცილებელი პირობა, შრომა ჭირდება ადამიანებს. ქვეყანას ქვია გეორგია, ანუ მიწადმოქმედების ქვეყანა. ალბათ დაჯექით თვითონავში და ევროპისკენ გადაიფრილეთ. დავით კაკაბაძის ნახატივითა გერმანიაში მიწები. ხომ ეს ხანაერი სწორად გამიგეთ რა, მე ცოტა სხვა გუთხემი მომლა ჭირდება, შრომა ჭირდება. არ მითხრას ახლა ვინმე მოგო ჩვენ შრომ, მე ვიცი ადამიანები რა შრომობენ, მე ვიცი რა სიტუაცია და სწორედ ამიტომ ნინო კიდე ერთხელ ვიმეორებ. მე იმ პრინციპს, რომ ავტოქარხნის ამომრჩეველთან ჩემი მაჟორიტარული პერიოდში ერთი დღე გავასწინოთ უნდაც.
ასეთი საკითხი შემგან არ იქნება. გასაგებია. აი თქვენ სამაჟორიტარო ოლქში წინა საარჩევნო ემოციები ადამიანების როგორია? Რამდენად არიან ისინი, ვთქვათ, უკეთესის მოლოდინში? ან მათთვის რა არის უკეთესის მოლოდინი? აი ამ შეკითხვებზე უკეთესის მოლოდინზე გეტყვი. Იმისათვის, რომ თქვენ თუნდაც თქვენს გუნდს მიაწოდოთ თქვენი ამომრჩევლის ხმა, გასელოდებიან მათგან. ესე იგი, დაახლოებით მდგომარეობა გავს ამ ოთახს. თქვენ ხო წითელ ფონზე ლურჯი ზედათის ხედავთ, დაახლოებით ამ ერთგანს და ადამიანებს. მე მიხარია ამ გასის წინაშე მოხდა და რა? ეს ხუმრობ მეთქვია, რა არის აქ ნუ თავი? აი, როდესაც რუსთავების ბიუსტის კეთება დაიწყე, ადამიანებთან მივე და მითხრა, მე რავი აქ ცუდი სიტუაცია და ეგება დაგვეხმაროთ. იწუჩი უთხარი ჩემ თავს, მე ამას აუცილებლად გავაკეთებ. 6 თვე და 2 კვირა გამომდი გაკეთებას რუსთავების ბიუსტისა და უბედნიერესი კაცი ვარ. იმით რომ პირველად ქუთაისში გარესივცეში რუსთავების ბიუსტი საკუთარი სახსრებით გავაკეთე თავისი სკვერით. დღეს ეს სკვერი მოსათიბია. ინციტ და მოსახლეობა მე მეგოდება უნდა მოვთმო. ხვა გაუცილებლად პირობას ვიძგები, საკუთარი ხელით გავაკეთე მომას და გამიკეთებია. ანუ ასეთი დამოკიდებულებები ინო ადამიანებთან ცოტა ეგია მათი მოგოდინი. მოგოდინი რა არის, იცი? მოგოდინი არის არ დაკუკვე უხეშად ვიტყვი, ცოტა და რთულად არ დაკაკუნებით კარების გაღება. ეგია მისი მოგოდინი. მე ამის პრობლემა ადამიანებთან არ ამაკ. და რატო არ ამაკ? რასაც უპირდები უსულებ. არ არსებობს შეპირება. ხმა ვარ გავა. აი ესეთი შეპირება რომ ვერ შეგისრულებია. პირდები ღეთში მომ არა. არა, მე ვფიქრობ რომ აი უნდოდათ, მაგრამ თქვენ იცოდეთ რომ ვერ გააკეთებდით და ამას ერთიმსჯელიათ. გეტყვით. აი მოდესაც მეუნება ადამიანი ეს გააკეთებდი მეუნები. ეს არ გააკეთება. რატომ არ გააკეთება თქვათ რაღაც რაც ჩაულებრი მოსახლეს ამოჩევეს? ხანდახან გეკეთება. იმდაგეთებში გავაკეთე მას ერთხელ გავაკეთე და მოსახლე ვისაც უთხარი დაეღინება ასე გავუქნია თავი ეს ნიშნავს ანას და თავის დახრანიშნავს პირს ესე იგი სიტყვიერადაც უთხარი და თავის მოძრაობითაც მივაქოდები რა გაკეთება რატო ადამიანს აგონა მოატყიდო იმიტომ რომ არის საკითხები რომლის მოგვარება ცოტა გგებაგის საკითხებთანაა დაკავშირებული აი მაგალითად ადამიანებს უნდათ 5 წუთში თქვათ კანალიზაციისა რაღაცა პროექტის მოწესრიგება. მას აკვირდინო თავისი წესი ტენდერის გამოცხადების, თავისი სიტუაცია, თავის დროა. ხო, თავის დროა და თავარი არის. კეთის ინისი რაღაცა. აი მე გაგეხარდება თქვენ არ ვიცი თუ იყავით ახალ გაკეთებულ ჩვენს კვერში ავტოკაკლის მაჟორიტარულში, სადაც ამჟამად მუნიციპალიტეტია. გაგიხარდებათ ისეთი რამეა გაკეთებული. მაგრამ ცოტა გუგიძგეპკინება. და ცოტა გუგიძგეპკინება უკვე ჭიშკის ერთი ნაწილი მოთხებია. დიახ. მოსი გამხედავად იქნება პირდაპირ მეუნები აი ჩვენ მოუჩევეს რომ ამდენ რაღაცას ოგიკეთებს ხელისუფლება ძალიან მიხარია უკვე სკვერი სავსეა ადამიანებთან ურთიერთობა მაგრამ თავარ რა არის ჩემი პირდაპირი მიზანი სწორედ ის იყო განათლება შემეტანა სწორედ ეს იყო რუსთავების ძეგლის თემა სწორედ ეს იყო გაკვეთილების უფასო ჩატარება კიდე 1000 რაღაცები მოფიქრებული აწი და აწი აი მაგათთან უფასო ტრანსპორტიც ერთ-ერთი თემა რა თქმა უნდა არ გავაჟღერებ ეს ცოტა შენახული მქონდეს გულში საჩემოთ და საჩვენოთ რასაც აწივაპირებ წელიწად 6 თვის მანძილზე მაგრამ ის რასაც ადამიანებს ჩვენ პირდებით და ვეუბნებით ამას აქ ძალიან არსებითი მნიშვნელობა ისინი ამას სწორად აღიქვამდნენ უკვე აღარ უკვირთ რატო არ უკვირთ იცი ადამიანები ერთმანეთს ეუბნებიან შეკპირდა გაგიკეთებს შეკპირდა გაგიკეთებს მეორე მოვიდა არ შეკპირდი და უთხარი ამას მე შენ არ ან ვერ გაგიკეთებ არ გაგიკეთებ, ცოტა რთული თემაა, რატო იცი? არის საკითხები, რომელიც მართლაც არ უნდა გააკეთო. უხეშად ვამბობ, იმიტომ რომ ეს უკვე დავთვალე სამსახურია ვიღაცას. ბატონო მერა, ჩვენ მოიწურება და ბოლოს მინდა ერთი უბრალო კითხვა დაგისვათ. თქვენ, თქვენი ამომრჩეველი სამაჟორიტარო ოლქში, როგორ არ გიქვან? თქვენ ბატონ მერაბ კვიცარიძეს თუ ოცნების გუნდის წევს როგორ აქვთ თქვენი იმედი აი ეს მაინტერესებს აი თქვენი ახსაუბრების შემდეგ ეს გაგაჩნდა დიახ პირდაპირ გეტყვით როდესაც მივედი ავტოკრაფის მაჟორიტარი ოლქში და პირველი ჩემი შეხვედრა მქონდა ადამიანებთან მივედი კოსტუმით გამოწყობილი თანამდებობის პირივით და კოსტუმით რა თქმა უნდა ეს არის შოუგები ფორმა ეკემისა მოხალაკისა და ასე შემდეგ მაგრამ ასეთი ტიპის ჩაცმულობაც ცოტა აშორებს ადამიანებს ერთმანეთთან. სწორად გამიგეთ. უბრალოება, მათთან კომუნიკაცია, უბრალოდ სიტუაცია, ამას ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს. მე აღმიქვამენ როგორც მაჟორიტარს და როგორც ქართული ოცნების წევრს.
ასე არ მიყვარს ადამიანები და სწორედ ამიტომაც მაქვს მართთან საუბარი. თავი რა არის? დაბადების დღეებს უილსავ ადამიანებს. ყოველ დღე მე ხა ჯიბეში მაქვს აგენ, უბრალოდ თავს არ შეგაცხენ. სულისი ადამიანების ის არ დღეს დაბადების დღე. თქვა და აბა, ანუ შემიძლია მომიგო და ჩამოვიკითხავ გვარებს. თუ გვექნება ჩვენ ამის გამჭირდება და თავი რა არის? აი ყველასთან ვერ ვახერხებ. ანუ ვიღაცასთან სხვა რამე კომუნიკაცია რომ მაქვს და თქვა დანახმარები ვარ, ცდილობ ხო ყველას ცოტა რაღაცა გაუკეთო და იმნაირ ადამიანებთან მივდივარ რომელთანაც დახმარების ხეგი ვერ მოახერხე ამ ორ წელიწად ნახევრის მანძილზე. ამიტომ ესეც ერთი ფორმა იმისა, რომ თვიანი მოსახლეობა ჩემი მაჟორიტარების დროს, ანუ 4 წლიან რეჟიმში თვიანად ყველასთან ცოტა პატარ-პატარა რაღაცა მქონდეს განაკეთები. და წელიწადი და 6 თვე დაჭა და მიყვარს მე ეგ. როგორი იქნება? არავით არ თუმი არ იქნება შეპირებებს. ჯერ შენ თავ შეპირდი ამას და შენ თავს როგორ შეპირდები და გაუკეთებ მე შეპირდი. სხვას და გაკეთება არ გაგიჭირდება. დიდი მადლობა, ბატონი მერაბკვიცარიძე იყო. და მთავარი რამე რა გითხრა, სანამ დავამთავრებ. მოგემდი არ მომიწურია ის საკითხი. ნიკოლოზ ბარათაშვილს არ ძალიან შესანიშნავი განცდა. ვინ არის იგი ვისთვის გული ერთხელ აღევსოს და რაცე მიიღოს ერთხელ ნატვით ის იყმაროს. აი ამ წესი ცხოვრება ქართველი კაცის უსაუცილებელია. უღრმესი მადლობა. მერაბკვიცაიძე ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ავტოქარხნის ოლქში, ქუთაისის საპატიო მოქალაქე იყო ჩვენი პირველი სტუმარი, რამოდენიმე წუთში მეორე სტუმართან ერთად შემოგერთებით დაგყოლოდეთ. ჩვენ კვლავ განვაგრძობთ გადაცემას პოლიტიკური რუკა ნინო ნებიერიძესთან ერთად. შეგახსენებთ, რომ ეს გადაცემა ყოველ ხუთშაბათს 19 საათზეა, მხოლოდ ამ კვირაში დაირღვა საეთერო დრო, თუმცა კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ ისე როგორც ყველა გადაცემის დროს. რა შეეხება მეორე ბლოკის ჩვენ სტუმარს, თემურ სათიაშვილი, შერიგების ალამი, არასამთავრობო ორგანიზაცია, მისი დამფუძნებელი და ხელმძღვანელია ჩვენთან ქისტი ქართველი. ადამიანი, რომელსაც არაერთი საინტერესო აქცია გაუმართავს საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე, იმ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყნისათვის იმ დროს იყო საჭირო, რომ ყველაზე ბოლო ერთ-ერთი მათგანი იყო არასიძულვილს, რომელიც თბილისში გამართა პარლამენტის წინ, სადაც შეიკრიბეთ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ქართველები და გამოუცხადეთ ბრძოლა, შეგვიძლია ასე ვთქვათ, სიძულვილს. აი კონკრეტულად რას მოიაზრებდა ეს და ძალიან მაინტერესებს ასევე ბატონო თემურ, აი ეს თემები, რომელსაც თქვენ არჩევთ, რამდენად ხდება პოლიტიზირებული ან რამდენად არის კავშირში პოლიტიკასთან და მინდა თან აი ეს პირბადეც საჩვენოთ, რომელიც აი ამ აქციისათვის სპეციალურად დაურიგდა იმ დღეს ქართველებს, ნებისმიერს, ვისაც შეეძლო აქციაზე მოსვლა და მე ვიცი რომ თქვენ ასევე საშუალება გექნებათ ქუთაისშიდაც აი ეს ტივე საინტერესო აქცია რამოდენიმე დღეში შემოგთავაზოთ. რას ისახავს თითოეული ეს აქცია მიზნად და ხშირად ხდება ხოლმე რომ ასეთი აქციები რაღაც პროვოკაციის მიზნით შეიძლება გახდეს, ან პოლიტიზირებული შეიძლება გახდეს, ან რომელიმე პოლიტიკურმა პარტიამ სათავისოდ გამოიყენა. აი ასეთი საშიშროებების წინაშე თუ აღმოჩენილ ხართ ხოლმე თქვენ. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მიესალმები ჩემს ქუთაისელ მეგობრებს. მინდა ვუთხრა რომ ქუთაისი ძალიან მიყვარს და ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ქუთაისში. რაც შეეხება თქვენ კითხვას, რამდენად არის პოლიტიზირებული, ჩვენ ისეთ გარემოში ვცხოვრობთ, ისეთი სწრაფად მიმდინარეობს მოვლენები, რომ ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ვერანაირად ვერ გავექცევით იმ ჭრილს, რასაც ქვია პოლიტიკური სფერო ან პოლიტიკური ჭრილში. ალბათ არსებობს საკითხი, რომელიც პოლიტიკური ჭრილში არ იყოს გავლილი, იმიტომ რომ მდინათ ღრმათ არის საქართველოს პოლიტიკური სფერო შემოჭრილი ყველა ადამიანის ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე შერიგების ალამის მთავარი დანიშნულება ის, რომ ჩვენ ერთი კვირის უკან პარლამენტის წინ დავანონსეთ და ჩავატარეთ აქცია არასიძულვილს. ის რა საქართველოში ხდება, ამდენი სიბოროტე, ამდენი დაპირისპირება, ეს ყველაფერი ამ ყველაფრის საფუძველი არის სიძულვილი. ეს ამ სიძულვილის წარმოქმნა. საქართველოზე მეტად იგრძნობა დღეს სიძულვილი, რომელ სფეროში? ხო და ზუსტად აი საზოგადოების რომელ წარმომადგენლებს უფრო ვთქვათ აშკარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქვს პრობლემა სიძულვილთან, ან სიძულვილის ენით საუბრობთ დღეს ქართველები,
ამიტომ გვიჭირს ვთქვა ძალიან ბევრი პრობლემის დაძლევა. ზოგადად მე ხლა ვერ ვიტყვი ქართველები სიძულვილის ენით საუბრობენ. ქართველები კი არ საუბრობენ, პოლიტიზირებული ადამიანები საუბრობენ დღეს სიძულვილის ენით. ანუ მე კიდკენ მივყავდა საუბარი, რომ სიძულვილი საიდან იბადება, რა არის თავარი კერა სიძულვილის წარმოშობისა და წარმოქმნისა. სიძულვილის წარმოქმნის მთავარი კერა ბოლო ათწლეულში ეს იყო პოლიტიზირებული. ანუ ყველაზე დიდი აღალი, ყველაზე დიდი სიძულვილის გაღვივების კერები პოლიტიზირებულია სამწუხარო. მოგეხსენება დღეს, ანუ ერთ-ერთი ორი საწინააღმდეგო მდგომარეობაში მყოფი პარტია ავიღოთ, ნაციონალური ოცნება, ნაციონალური პარტია და ოცნება, ერთ-ერთი მთავარი ხო ნაციონალური მოძრაობა. აი ამის მიმდევარი ადამიანები იმდენად არიან, ასე ვთქვათ, რაღაცა ძალიან პოლიტიზირებულ გონებრივად წინააღმდეგობაში ერთმანეთთან მოსულები, რომ მათ სიძულვილის ენის გარეშე ერთმანეთის მიმართ საუბარი არ შეუძლიათ. ანუ ერთი მილიონი ამომრჩეველი, რომელიც ქართულ ოცნებას ჰქონდა და იგივენაირად მილიონზე ცოტა ნაკლები, თუ ვთქვათ, რამდენი ჰქონდა ხომ წინაზე, ამდენი ამომრჩეველი ყავდა ნაციონალურ მოძრაობას. და წარმოედგინეთ, ამდენი ასიათასობით ადამიანი, მეორე ასიათასობით ადამიანებს, იმის გამო, რომ მათი პოლიტიკური იდეოლოგია იწინააღმდეგება, ამის გამო ისინი მზად არიან სოციალურ ქსელში, პირადში, შეურაცხყოფები მიაყენონ, სიძულვილის ენით ისაუბრონ. მოკლედ, სამწუხარო დღევანდელ დღეს ზუსტად ყველაზე მთავარი პრობლემა დღეს საქართველოში არის პოლიტიზირებული ჭრილი, რომელიც დიდ სიძულვილს ბადებს საქართველოს. კი, აი ჩვენმა წინა სტუმარმა თქვა და მინდა ამიტომ ეხლა ამ საუბრის პროცესში ჩავთო, აღნიშნა, რომ ის ერთნაირად გვერდით უდგას, არა აქვს ამას მნიშვნელობა, ვისი ამომრჩეველია. მე ასე მგონია, რომ არის რაღაც თემები, რომელზედაც როდესაც საუბრობს, ვთქვათ, სწორედ ის ადამიანი, ვისაც ევალება ამ ამომრჩეველთან ურთიერთობა, მათზე დახმარება თუ თავისი მოვალეობის შესრულება. აი ეს სიტყვები ძალიან ბევრის მთქმელი. ანუ მან დაინახა, რომ შეიძლება, ვთქვათ, მოსული მის ადგილას ან სხვა ადგილას, საპასუხისმგებლო ადგილას მართველობაში მოსული ადამიანი არ მოემსახუროს ზუსტად ერთნაირად თავის კონკრეტულ ამომრჩეველს და სხვა პარტიის ამომრჩეველს. აი ეს პრობლემა, მე მგონი, ძალიან კარგად ჩანს, რომ დღეს არის საქართველოში. თქვენ აი ამ დროს ადამიანები, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებს წარმოადგენთ, რომლებიც წესით პოლიტიზირებული არ უნდა იყოთ და მხოლოდ რეალობა უნდა შეაფასოთ, რამდენად ახერხებთ ან გაქვთ ხოლმე სურვილი, რომ პოლიტიკოსებს შეხვდეთ? შეხვდეთ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებს და მათ ესაუბროთ აი ასეთ პრობლემებზე, მიიღოთ მათგან, ვთქვათ, რაღაც შეხედულებები და თქვენი რჩევები მიაწოდოთ? თქვენ ხომ ამურჩეველი? კი ბატონო, ანუ საინტერესო, ყველაზე მეტი აქტიური რაღაც, რა თქმა უნდა, საინტერესო კითხვა არის. ხოთაშორის პირველი უფრო ფართო მასშტაბიანი აქცია რა ჩვენ პარლამენტის წინ ჩავატარეთ, ჩვენ დავაანონსეთ და ხოთაშორის პირდაპირი ხაზით დავპატიჟეთ, მიმართვა გავაკეთეთ პოლიტიკოსებს, რომლებიც მზად არიან სიძულვილის ენას წინააღმდეგნენ და ბოლოს და ბოლოს მიხვდეთ, რომ საქართველო არის საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანების და საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ერთად უნდა დადგეს საზოგადოება, რათა ის პოლიტიზირებული, ამ შემთხვევაში ის რუსული ნარატივი, რასაც ქვია დღევანდელ დღეს, რის მეშვეობითაც დღეს ჩვენ გვებზის, ჩვენი მოწინააღმდეგე, რომელიც დღითი დღე იტაცებს, არა მარტო მიწებს, არამედ ჩვენ შორის ურთიერთობას, მობას, მეგობრობას, ღირსებას, სიყვარულს, ხომ? ეს ქვეყანა, რომელიც დღითი დღე გვებზის, უკვე ნაცადი ხერხით გვებზის და ეს რა არის? ეს არის დაკავი და იბატონი. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მთავარი მესიჯი შერიგების ალამის არის დღევანდელ დღეს პირდაპირი გზავნილი პოლიტიკოსების მიმართ. ისინი ვინც ფიქრობენ, რომ საქართველო არის იმ ადამიანების, არა პოლიტიკური იდეოლოგიისა. პოლიტიკური იდეოლოგია შეიძლება იყოს სხვადასხვა. სხვადასხვა მხრივ შეიძლება ჩვენ გაგვაჩნდეს ქვეყნის გადარჩენის გეგმა. თქვენ რომ ქვეყნის გადარჩენის გეგმა გაქვთ და მეც მაქვს ამ შემთხვევაში ქვეყნის გადარჩენის გეგმა,
ეს ორივე მისაღები უნდა იყოს. არ შეიძლება სხვისი კრიტიკის ხარჯზე საკუთარი ავტორიტეტი, საკუთარი გეგმის წარმოჩენა. არ შეიძლება. ანუ ეს ასე ხდება. რა თქმა უნდა, საქართველოში დღეს რა ხდება? უამრავი პოლიტიკური პარტიებს აქვს გეგმები, რომლებიც ისინი ხედავენ, თუ როგორ უნდა ამოიყვანონ ამ არსებული კრიზისიდან. საკუთარი სამშობლო და ამ დროს რასაკეთებენ ნაცვლად იმისა რომ საკუთარ გეგმებზე ისაუბრონ ცდილობენ რომ სხვისი გეგმები ჩააგდონ ანუ ლაპარაკობენ არა თავიანთ გეგმებზე თავიანთ გეგმები ავიწყდება სხვის გეგმებზე ნახე როგორი ცუდია ნახე როგორ და ასე შემდეგ ანუ სხვას აკრიტიკებენ და კრიტიკა ჯასაღი კრიტიკა მისაღებია შეურაცხყოფას აქვს დღეს საქართველოში იყოს არა ჩემი და სხვისი არამედ ჩვენი გეგმა იცით ქალბატონო ნინო დღეს საზოგადოება მე ვფიქრობ რომ უკვე დადგა ის ჟამი დადგა ის დრო როდესაც საზოგადოება უნდა მიუხედოთ რომ დაყოფას არაფერი კარგი არ მოუტანია დაპირისპირებას კარგი არაფერი არ მოუტანია არ შედგება საქართველო როგორც დემოკრატიული ძლიერი ქვეყანა მაშინ როდესაც ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანები ასე ვთქვათ დაყოფისკენ იბრძვიან ანუ ერთმანეთის დაკნინებისკენ იბრძვიან ეს შეუძლებელია დღეს უბრალოდ გება ის პერიოდი როდესაც ჩვენ მივხვდით საკმარი იყო ის წინა 9 წელი საკმარია ზუსტად ის ეს 8 წელი მივხვდით რომ არ შეიძლება დაპირისპირებაში ყოფნა დღეს არის დრო, როდესაც ყველამ იარლიყები უნდა მოიხდათ, უნდა მოიხდათ პოლიტიკური იარლიყი. ადამიანები უნდა გამოვიდნენ იარლიყების გარეშე და თქვა რომ მე არ ვარ დღეს აცნაციონალური მოძრაობა და არც ოცნება. მე დღეს ქართველი ვარ, მე დღეს საქართველოს შვილი ვარ. მე დღეს მზად ვარ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს. დღეს ისიც როგორ ასეთი სიტყვა კოჰაბიტაციას ეძახიან, ისინი შერიგებაში, შეთანხმებაში შევიდნენ ერთმანეთს იცავენ. ეს კოჰაბიტაცია იმდენად ხშირად წარმოაჩენენ ხოლმე არა და კოჰაბიტაცია თავისი გაგებით ღრმა ფესვით ეს მნიშვნელოვანია კოჰაბიტაციის გაგება რა არის შეთანხმება დღეს ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე მათ შორის პოლიტიკური პარტიები რომ ერთმანეთის დაპირისპირების დრო აღარ არის ეხლა არის მაგიდასთან შეხვედრის დრო ეხლა არის ქვეყანაზე ზრუნვის დრო ეხლა არის ჩვენი ოკუპანტის ბრჭყალებიდან მისი იდეოლოგიური ატრონებიდან გამოქცევის დრო ეხლა არის თვითმყოფადობის დრო რომ მივხვდეთ რომ ჩვენ ქართველებს საქართველოს გვაქვს საკმარისი რესურსები იმისათვის რომ ძლიერი ქვეყანა შევდგეთ. დიახა ჩვენ გვაქვს. დღეს არის დრო როდესაც უკვე დაცადი ხერხი რაც დავით აღმაშენებელს ჰქონდა. თქვათაშორის შერიგების ალამი ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ძალიან მალე ჩვენ დავაანონსებთ მოძრაობას შერიგების ალამი დავით აღმაშენებლის გზით სადაც ზუსტად ნებისმიერ პარტიის წარმომადგენლებს დავპატიჟებ შევეცდებით რომ მობილიზება მოახდინოთ ადამიანები რომლებიც მზად არიან იარლიყი მოიხსნან დატოვოს საქართველოს პატარა ქვეყანაში როდესაც 200-ზე მეტი პოლიტიკური პარტია რეგისტრირებული დღეს უამრავი ასე ვთქვათ წერილი იგზავნება და უამრავი პოსტი იდება სოციალურ ცელში მრცხვენია ადამიანი იძახის რომ საქართველოს ჩათი პატარა ქვეყანაში ამდენი პოლიტიკური პარტიები არის შესაბამისად დიახაც რომ ეს არჩევნები მოიტანს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან შედეგს დაგვანახებთ რომ დაყოფას ქვეყნისთვის კარგი არაფერი არ მოუტანს ჩვენ მივხვდებით რომ ყველამ უნდა ჩამოვიხდათ ის იარლიყები რომლებიც ერთმანეთში შერწყმაში ხელს გვიშლიან აი ესაა ჩვენი მთავარი ძეგლი და ძალები თქვენს შერიგების ალამის მაგიდასთან მრგვალ მაგიდასთან რომელიმე პოლიტიკური პარტია ან მისი წარმომადგენელი მოსულა რა თქმა უნდა თქვენს გვერდით ვინ იყო ამ დროს ვთქვათ ვინ ერთიანდებით საზოგადოების რა წარმომადგენლები თქვენ ხართ ქისტი ქართველი რომელსაც ძალიან მწვავეთ და ძალიან კარგად ესმის ბევრი პრობლემა რაც არის ქვეყანაში ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით რადგან პირადად ეხება საქართველოს ბევრ თქვენაირ ადამიანს ასეთი პრობლემები. მე ქუთაისში ვცხოვრობ, შეიძლება პირადად ვერ ვიგრძნო ჩემს ოჯახზე, მაგრამ თქვენაირი ადამიანები გრძნობენ, ამიტომ ბევრად უფრო მძაფრად განიცდიან, მაგრამ პოლიტიკური პარტიები და მათი წარმომადგენლები ყოფილან თქვენს შერიგების ალამის მაგიდასთან, მოდიან ისინი საუბრობენ და ამ საუბარს შედეგი აქვს. სხვათაშორის ბოლო საპრეზიდენტო არჩევნების დროს რამოდენიმე საპრეზიდენტო კანდიდატი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ჩვენ და ჰქონდა შეხვედრები. ზოგადად დღეს თავ შევიკავებ იმ
პოლიტიკური პარტიების სახელების ღიაეთერში თმას, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები არიან, დღითი დღე, ყოველ დღე უამრავი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი მწეს, რომ თემური, თქვენ რაცაც აკეთებთ, ეს არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯი და თქვენ თქვენს გვერდით ვართ. ანუ თქვენს გვერდით ვართ, ეს არ ნიშნავს, ეს ამას არ საუბრობ მაღალფარდოვანი სიტყვით, რომ ვითქოს ვიღაცა ჩვენს გვერდით არის. არა, მე ამ შემთხვევაში ვარ ესეთ უმცირესთაგანი. მე მინდა შევქმნა საზოგადოებაში პრეცედენტი, როდესაც ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ წინ წავიდეს, მაგრამ არ ისე კი არ წავიდეს წინ, რომ სხვები უკან მოიტოვოს. ჩვენ უნდა შევქმნათ მოდელი, რომ ვიაროთ ერთად. იცით, სამწუხარო დღეს ზუსტად ეს პრობლემაა. ქართველების გენეტიკური შესაძლებლობა, გენეტიკური კოდი რამდენად იძლევა იმას, რომ სხვებთან ერთად იაროს. მაშინ, როდესაც ყველა ნიჭიერია, ყველა შეუძლია ვთქვათ ლიდერის თვისებები გამოავლინოთ საკუთარ თავში და ქონდეს ამბიცია, რომ ის არის გამორჩეული და განსაკუთრებული. აი, ხშირად ეს თავმოყარეობა და ზედმეტი სიამაყეც გუპავს ხოლმე, ხო? ნუ ზოგადად ეს არის კავკასიაში ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა, რომელიც ჩვენ შინაგან განწყობის მიმართ ბრძოლას გვიწევს ადამიანებს. აქედან გამომდინარე, არ გამოუხატავ, ასე ვთქვათ, არ გამოყოფ ქართველებს. ზოგადად ვიტყოდი კავკასიელებს. ემოციური ადამიანები ვართ კავკასიელები და ვცდილობთ, რომ ჩვენი ემოციები მაქსიმალურად გამოყოთ, მაგრამ ხშირად ჩვენ გვეშლება ის, რომ ემოციების გამოხატვის მრავალი ფორმები არსებობს და აქედან გამომდინარე, უამრავი ფორმა სხვა ადამიანებისთვის არის მიუღებელი და შევრაცხყოფელი. რაც შეეხება ჩვენ საქმიანობას, სხვათა შორის, მინდა ვიხელთო დრო თქვენი ეთერის მეშვეობით, მინდა ჩემ ქუთაისელ მეგობრებს და შერიგების ალამის მხარდამჭერებს და ქუთაისში მაცხოვრებელ ყველა ადამიანს მინდა მიუმართო, ვინც ფიქრობს, რომ მხოლოდ და მხოლოდ უნდა ვიბრძოლოთ სიყვარულის წესებით, ჩვენ 13 სექტემბერს, კვირა დღეს, მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში, ქალაქ ქუთაისში, მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში, საღამოს 6:00-ზე გვექნება აქცია თავყრილობა სახელწოდებით „არა სიზულვის, არა დაპირისპირებას“. გვეყოლება ძალიან კარგი ადამიანები და ძალიან ლამაზი შეხვედრა გვექნება და ისიც თქმა გინდათ ამ აქციით? ამ აქციით პირველი მთავარი გზავნილი იქნება ის, რომ ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს და იმ ადამიანებს მინდა მიუმართო, რომლებიც დღევანდელ დღეს წინასაარჩევნოთ, ხო? წინასაარჩევნოთ, რომ შეწყვიტონ სიზულვის ენით საუბარი. დღეს სიზულვის ენით საუბარი უნდა იყოს გამიჯნული როგორც ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. მე მინდა გავიხსენო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მესიჯი, პატრიარქის სიტყვები, როდესაც იცითახს, რომ დღეს თაობათა ერთობა სასიცოცხლო მნიშვნელობისაა საქართველოსთვის. ეშმაკი ყოფს და აპირისპირებს, ღმერთი აერთიანებს და არიგებს. ანუ ამ შემთხვევაში, ვინც ერთობისკენ არ იბრძვის დღეს, ის ინდივიდ ავტომატურად, თვითდაუნებურად იმყოფება უკვე მოწინააღმდეგის მხარეს, შაობნელ მხარეს. შეიძლება ის ამ დროს არც კი ფიქრობდეს, რომ ის ქვეყნის ერთიანობას ხელს უშლის. შესაბამისად, ამიტომ თქვა მინდა, ვინც დღეს ერთიანობისკენ არ იბრძვის, ის ქვეყნის დაყოფისკენ იბრძვის თვით შეუგნებლად. უბრალოდ ჩვენი მთავარი გზავნილი არის დროა ჩამოვიხნათ იალეყები, მიუხედავად ჩვენს ქვეყანას, გვინდა ქვეყანაზე ზრუნვა, მაშინ დროა შევიკავოთ, დავიკავოთ, შევაკავოთ ემოციები, ის სიტყვები, რომელიც სიტყვებით ჩვენს ურთიერთობებს არ აღაშენებს. მოსახლეობას ჭირდება დღეს აი ასეთი სიტყვებით მიმართვა, ასეთი აქციების ჩატარება. მოსახლეობა არის თუ არა მზად, რომ მის გადაღლი ფსიქოლოგიაში, როდესაც მას ძალიან შია, როდესაც მას შიში აქვს იმის, როგორი გათენდება ხვალინდელი დღე, როდესაც მას არ აქვს, ვთქვათ, მოლოდინი უკეთესობისა. აი ამ დროს თქვენი სიტყვები ხომ არ იწევს, ვთქვათ, აგრესიას ან უინტერესობას მათში? თქვენ ხომ გამოდიხართ, ვთქვათ, რაღაც თემასთან დაკავშირებით, რომ აი ამ თემაზე საუბრით, მათი ფსიქოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესოთ, მაგრამ ისაც შია ადამიანს, ის არის მზად, რომ ისი ფსიქოლოგიური სულისათვის იზრუნოს, ასე რომ ვთქვათ, მაშინ როდესაც კუჩზე ზრუნვა ბევრად უფრო პრობლემურია, აი ამ 6-თვიანი კარანტინის შემდეგ მით უმეტეს. Ну, რომ გადავხედოთ უახლოეს ისტორია, საქართველომ გადაიტანა თავისი არსებობის მანძილზე უამრავი ძიმე წლები. მათ შორის უახლოესი ბოლო ისტორიული მომენტი გავიხსენოთ, როდესაც 90-იან წლებში ძალიან უჭირდა საქართველოს, კარგად გვახსოვს ჩვენ, პური, მე მაგალითად პირადად ოჯახში მენატრებოდა. კვირაში ერთხელ
ქონდა შესაძლებლობა, რომ ხორბლის ფქვილით პური ცომი მოგვეზილა და პური გამოგვეცხო. სხვა დღეებში ჩვენ ჭაც მივირთმევდით. ანუ არ ქონდა შესაძლებლობა, ძალიან მძიმე კრიზისული მომენტები იყო. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ადამიანები ის, რომ მშიერი კუჭი, დღევანდელ დღეს იცით, რა თქმა უნდა ძნელია მშიერი კუჭის გვერდზე ავლა. მაგრამ ჩვენ ერთი რამ უნდა ვისწავლოთ, რომ საქართველო არასდროს არ ყოფილა ის, რომ ერთმანეთს ყურადღებას არ ვაქცევდეთ. ჩვენ კარგად გვახსოვს, როდესაც დგება ის მძიმე პერიოდი, რომ ჩვენ ხვდებით, რომ ერთმანეთს ვჭირდებით, მაშინ მზად ვართ ბოლო ლუკმა. ჩვენ გვახსოვს, რომ ერთი თხილის გული ცხრა ძმამ გაიყო. არის ასეთი გამონათქვამები და ზუსტად ასეთი იდეოლოგიით, ასეთი შემართებით გვასწავლინენ ჩვენი წინაპრები, რომ ერთი თხილის გული იმისთვის კი არ უნდა გაყო, რომ ვიღაცას ეყოს, არა, იმისთვის, რომ თანაბრად იყოს და ყველა ერთიანად, ან ყველა ერთად ცოცხლობთ, ან ყველა ერთად, ასე ვთქვათ, ვრჩებით. ამიტომ აქედან გამომდინარე, მთავარია ეს მუხტი მე მჯერა, რომ საზოგადოება ამ არჩევნების შემდგომ მიხდება, რომ ეს პოლიტიკური არეალი, ეს პოლიტიკური იარლიყები ყელშია ამოსული საზოგადოებით. თქვენ კარგად იცით და ალბათ საზოგადოება სამჩეზო უკვე ადამიანებს ატანა არ აქვთ ამ პოლიტიკური იარლიყებისა. ზუსტად აი ამ არჩევნების შემდგომ ყველა დაინახავენ, რომ ეს ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ უნდა შედგეს. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ეხლა ეს მოძრაობა და დავიწყეთ ამ აქციების ჩატარება, მშვიდობიანი აქციები, და ზუსტად ეს მშვიდობიანი აქციები ქმნის იმ პლატფორმას მოსახლეობაზე, ამომრჩეველზე თუ პოლიტიკოსებზე. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ამომრჩეველზე და პოლიტიკოსებზე ეს ჩვენი ნაბიჯები არანაირად არ იმოქმედებს, იმიტომ რომ იმდენად ღრმად არიან ეხლა პოლიტიკურ ჭრილში გადართულები და გადავარდნილები, რომ მათზე ზეგავლენა თითქმის არ მოხდება. ჩვენ მუშაობთ გარ ადამიანებზე, ანუ ვინც პოლიტიკის იქით არის დარჩენილი, ვინც პოლიტიკის გაღმა. მოგეხსენებათ, 55% არის პოლიტიკის მიღმა დარჩენილი ადამიანები. ზუსტად ეს 55% არის ადამიანი, რომელიც არ ხედავს ამ ადამიანებში, ასე ვთქვათ, პოლიტიკის მიღმა, ანუ ადამიანი, რომელიც არ ღებულობს მონაწილეობას არჩევნებში უიმედობის და არაკარგის მოლოდინის გამო, ხო? ჩვენი გზავნილი არის ზუსტად ამ 55%. ზუსტად ეს 55% ჩვენ დღეს 10-ნი ვართ, ხვალ 20-ნი ვიქნებით, 10-ნი ვიქნებით, და როდესაც ეს გუნდი უამრავი ადამიანები იტყვია, რომ ჩემთან ერთად რა თქმა უნდა უამრავი ჩემნაირი მრავალი 10 თემური იქნება, 100 ნინო იქნება და ასე შემდეგ, რომლებიც იტყვია, რომ დროა ჩამოვიხსნათ ნიღბები, პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ეს იარლიყები. სხვა შემთხვევაში საქართველოს კეთილდღეობა შეუძლებელი. საზოგადოება იქნება ეს არასამთავრობო თუ უბრალოდ თავისუფალი წარმომადგენელი საზოგადოებისა, შესწევს მას დღეს ძალა თუ კი მოინდომებს, რომ ეს პოლიტიკური იარლიყები, როგორც თქვენ აღნიშნავთ, ჩამოხსნას იმ ადამიანებს, რომელსაც საკმაოდ დიდი ძალაუფლება აქვს? Ну, ეს რა თქმა უნდა ძნელია, მაგრამ იცით როგორ არის, ადამიანი როდესაც, მე მაგალითად თუ დავაშავე თქვენს წინაშე და მინდა, რომ ჩემი დანაშაული გამოვისყიდო ამ შემთხვევაში, შევრიგდე თქვენთან, ხომ? ამისათვის თქვენი მხრიდან უნდა იყოს მზაობა. იცით, მე როდესაც ვერ ხედავ თქვენი მხრიდან მზაობას, მე ძალიან გამიჭირდება და თითქმის შეუძლებელია მოვიდე და ბოდიში მოგიხადოთ. მაგრამ როგორც კი დავინახავ თქვენი მხრიდან მზაობა, რომ თქვენ მზად ხართ, ჩემი მხრიდან გამოთქმული ბოდიში მიიღოთ, ამ დროს ეს მაძლევს უფრო დიდ ძალას და ენერგიას, რომ გადავდგა უფრო სწრაფა და უფრო მალე ნაბიჯი, რომ მოვიდე და თქვენთან ურთიერთობები აღვადგინო. ამიტომ აქედან გამომდინარე, ზუსტად დღეს საზოგადოება, პოლიტიკოსები დღეს იმისთვის, რომ ღირსეული ბოდიში მოვიხადონ, ამისათვის საჭიროა საზოგადოების მზაობა. ის კი არა, რომ აი ახლა პოლიტიკოსმა ბოდიში მოიხადა და ქვა ესრო, შეუღისო და შეასედო და შეისედო. პირიქით, საზოგადოება უნდა იყოს მზად, რომ ესეთი ადამიანები მიიღონ, ჩაიკრან გულში. კი არ უნდა თქვა, რომ აი შენ ცოდავდი და ეხლა გინდა გამოსწორება, ეხლა კაი კაცი ხარ? არა. ზუსტად აქედან გამომდინარე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოება გავემზადოთ იმისთვის, რომ მიმღებლები გავხდეთ იმ ადამიანებისა, რომლებიც იტყვია, რომ მე მზად ვარ პოლიტიკური იარლიყები მოვიხსნათ და თქვენთან ერთად. გასაგებია, ბატონო თემურ, ჩვენი დრო მალე ამოიწურება და აუცილებლად უნდა გკითხოთ. მე გადავხედე სოციალურ გვერდზე, იძლევა სოციალური გვერდი ახლა საშუალებას, რომ ყველას საქმიანობაში ასე თუ ისე გავერკვეთ და აი ამ სოციალურ გვერდზე შერიგების ალამი, თქვენ გაქვთ აქციები
არამ ხოლოდ თქვათ არჩევნების წინ რაღაც ეტაპზე, როდესაც თქვათ პირადად ვიღაცისთვის არის თქვათ რაღაც ხელსაყრელი დრო, არამედ სხვადასხვა პერიოდში, მაგალითად ქართა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ძალიან ბევრი მკვლელობა დაფიქსირდა საქართველოში მანდილოსნებისა, თქვენ გამოხედით მამაკაცები, მოიხმეთ თქვენს გვერდით, შემოიკრიბეთ მამაკაცები, რომლებმაც მამაკაცებმა მამაკაცებს მოუწოდეთ, რომ სხვა დამოკიდებულება, სხვა ყურადღება ამ საკითხისადმი გამოეჩინათ. Იყო ბევრი საკითხი, რომელიც წლის განმავლობაში არაერთხელ წინ წამოვიდა, ხო? Და აი ამ საკითხებთან ერთად ყველაზე მეტად შეინიშნებოდა დამოკიდებულება და გამოხმაურება ემიგრანტებისა, რომლებიც საკმაოდ დიდ ძალას წარმოადგენს, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ, რომ საქართველოს ფაქტიურად ნახევარი მოსახლეობა ქვეყნიდან გასულია და სწორედ მათი მეშვეობით, მათი დახმარებით გადარჩა დღეს ოჯახები შიმშილს და ასე რომ ვთქვათ, შეძლო ოჯახებმა არსებობისა ბრძოლაში ძალები კიდევ შემოენარჩუნებინათ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ევალება არასამთავრობო ორგანიზაციას, რომ მასშიდაც არ დაეკარგოს ნდობა ადამიანს, მოქალაქეს ჩვეულებრივს? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ხშირად მოიაზრებიან, რომ თქვათ არის ამერიკის დაკვეთით ფინანსდება და რაღაც იდეოლოგიას ატარებს, ევროპის, რუსეთის არ აქვს მნიშვნელობა, სხვადასხვა უცხოური ძალების და ხშირად იგივდება და ძალიან რთულია ალბათ ამ დროს სუბტაგზიტაცია, რომ იმისთვის, რომ შენც როგორც ორგანიზაცია შენარჩუნდე, შედგედა არ გაქრე, ხო? ძალიან ბევრი ისეთი მოწინააღმდეგეც იქნება. სხვათა შორის 4 წელია, რაც არასამთავრობო ორგანიზაცია ჩამოყალიბებულია და დღემდე ჩვენ არც ერთი ორგანიზაციისგან და არც ერთი ადამიანისგან არ ღებულობთ ფინანსებს. ანუ დღემდე ჩემი მეგობრების ემიგრანტების მხარდაჭერით მოუყვებით და ასე ვთქვათ, თავისუფალი ვართ ეგრეთ წოდებული იმ ანგარიშებისგან, რომლებიც თუ მაგალითად დღეს მოგეხსენებათ, თუ ვინმე ორგანიზაცია გაფინანსებს, ავტომატურად რაღაცა ვალდებულებები მოდის და იმ ღირებულებებზე, რომელი ღირებულებებიც ჩვენ ეთნიკურ, ჩვენ რელიგიურ, ჩვენ ტრადიციულ ღირებულებებისთვის არის მნიშვნელოვანი, ამ თემებზე ყურადღებას ვერ გაამახვილებ. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, დღემდე ჯერ არც არავისთან ქონია თანამშრომლობა და არც ერთისგან დაფინანსება და ხარდაჭერა არ ქონია, მე პირადად თვითონ არ მქონია ამის სურვილი. რაც შეეხება ჩემ ახლა გადაწყვეტილებას, სადღაც ერთი კვირის წინ, როდესაც ჩვენ უკვე დავაანონსეთ აქცია და ჩავატარეთ აქცია, ჩვენი შემდეგი ბრძოლა იქნება ასეთი. ჩვენ გამოაქვეყნეთ უკვე ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიში და ყოველთვის ბოლოს შერიგების ალამის გვერდზე იქნება ასახული სრულად ის შემოსული თანხები, რომელიც შერიგების ალამში შემოვა და რამში იქნება სათითაო თეთრი დახარჯული. ანუ ჩვენ ამის მეშვეობით ჩვენ შეუძლებთ ნდობის შენარჩუნებას ემიგრანტების მხრიდან, რადგან ძირითადად ჩემი მხარდამჭერები არიან ემიგრანტები. რასელიან ისინი თქვენგან? ძალიან მოკლედ ორი შეხედვით რომ ვიხრათ და დავასრულოთ. ემიგრანტები ჩემგან ელიან, რომ მე ისევ იმავე ტემპით შევინარჩუნო სითბო, სიყვარული, ძმობა, მეგობრობა და სიყვარულით საუბარი და ისინი ჩემგან ელიან იყოს, ასე ვთქვათ, სრულიად გამჭვირვალე, ღია ფინანსური მდგომარეობა. დიდი მადლობა. ობა 13 სექტემბერს მოსავლე ახალგაზრდობის პარკში შერიგების ალამი არასამთავრობო ორგანიზაცია აპირებს კიდევ ერთი აქციის მოწყობას არასიძულვილს და შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ თემურ ცათიაშვილი შერიგების ალამის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი იყო ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი. მადლობთ, დავასრულეთ გადაცემა, აუცილებლად შეხვდებით ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს 19 საათზე პოლიტიკური რუკა ნინო ნებიერიძესთან ერთად. მშვიდობიან კვირას. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова.